Sagam shido bisak malotrom guqorebte. Sa akhalkatsis matritsa gadatsema realobaze romelshi tskhorobda, romelsats khshirad arguchvenven. Uqve mesame dghia sainformatsio gamushvebis ertets tavar temat gamustebis eronuli tsentris khemzvonelis Maya Miminoshvilis tanamdebobidan gatavisvleba rcheba. Am sakitqze matritsashi gushinas visaubret. Tumsa akhalma dghim akhali sakitkhebi tsarmoachina. Maya Miminoshvilis tanamdebobidan gatavisvlebam, upro zustad ki am faktis tanamdebma moulinema randomime saintereso tendentsia gamokveta. Pirveli, ganatlebis saministros sakadro politikas ukavshirdeba. Gamostebis eronuli tsentris khemzvonelat politsiis akademiis atsqve qopili rektoris Khatria Dekanuidzis danishnom kidev ertkhal daadastura. Ganatlebis saministro shinagan sakmeta saministros danamatia da tandatan titonas zalovan uzqebat qalibdeba. Principshi es tendentsia jer kidev 2009 tsqratsildana shesamchnevi, rodesats ganatlebis sakitxebis sauketeso spetsialistebat sajjel axsrulebis qopili ministri Shashkini da misi moadgile Koka Sepherteladze gamotsxadben. Ყველაზე ფართომასშტაბიანი რეფორმა, რომელიც ამ წყვილის საქმიანობას უკავშირდება, საჯარო სკოლებში მანდატურების გამოჩენაა. საიდუმლო არ არის, რომ წესრიგის დამცველებად გამოცხადებული მანდატურები, რომელთაც სოდნად სკოლის შესახებ იმავე პოლიციის აკადემიაში მოსმენილი რამდენიმე კვირიანი ლექციების კურსით ამოიწურება, მასობრივად იკავებენ სკოლის დირექტორების თანამდებობებს. იმავე ტენდენციის ნაწილად შეიძლება ჩაიცვალოს შინაგან საქმეთა მინისტრის გახშირებული შეხვედრები პედაგოგებთანაც. მართალია, ამ შეხვედრებს როგორც წესი დიმიტრი შაშკინის ესწრება, მაგრამ ეს უფრო ეტიკეტის საკითხია და არა მისი მნიშვნელობის ხაზგასმა. Მეორე ტენდენცია პირველის უშუალო გაგრძელებაა. დღეს ხატია დეკანოიძის ახალ თანამდებობაზე წარადგენამ კარგადაჩვენა. განათლების მინისტრს პოლიციელებთან ბევრად მეტი აქვს საერთო, ვიდრე განათლების სფეროს სპეციალისტებთან. რიტორიკაც კი მსგავსია. მინისტრის და ცენტრის ახლად დანიშნული დირექტორიც აუდიტორიას საკუთარ პოზიციას ალეგორიების გამოყენებით უხსნიდნენ. მე მესმის, რომ ახლა რასაც ვილაპარაკებ, მე ძალიან ბევრი ადამიანი ცინიკურად ამას შეხედავს, მაგრამ მე ამ წუთისთვის მიმართავ თქვენ და მიმართავ მშობლებს და არა ესე წოდებულ ექსპერტებს, რომელიც მე ეწდებიან ჩემი სიტყვების პერეფრაზირების გაკეთებას. მაგრამ მე მარტივი მაგალითს მოგიყვარს. არის დიდი ოჯახი, რომელიც 7 წლის წინ ოჯახში ცხოვრობენ ბავშვები, მშობლები, ბებია, ბაბუა, შვილიშვილები, დიდი ოჯახია, ძალიან დაქვს სახლი. 7 წლის წინ გააკეთა ამ ოჯახმა რემონტი სასადილოში, იმიტომ რომ მთელი ოჯახი ამ სასადილოში იყრებოდა და შეიქმნა კარგი პირობები ოჯახისთვის, საუკეთესო პირობები იმ მომენტისთვის. მაშინ წყალი ჩამოდიოდა ჭერიდან, პრობლემები იყო, გაკეთდა რემონტი. მან გავიდა 7 წელი. ახალი ტექნოლოგიები შემოვიდა, ახალი ტექნიკა და ოჯახმა მოიფიქრა, რომ მოდით გავაუმჯობესოთ ჩვენი სასადილო. მოდით გავაკეთოთ უკეთესი, აი ტექნიკა დაუმატოთ. და დაუძახა დიზაინერს, დაუძახა სამშენებლო კომპანიას. დიზაინერმა გაზომოთქვა, რომ პრობლემა არ არის, გავაკეთებ. სამშენებლო კომპანია მიიღო დავალება ოჯახისგან. ერთ-ერთი ხელოსანი, რომელიც მუშაობდა ამ სამშენებლო კომპანიაში, რომელიც იყო გამოცდილი, დიდი ხანია მუშაობდა, კარგი, არ ვიტყვი ერთადერთი, მაგრამ კარგი ხელოსანი. თქვა, რომ მე ამას არ გავაკეთებ. მან თქვა, რომ მე არ ვეთანხმები ამას. მაშინ სამშენებლო კომპანია მოიყვანა და უთხრა ოჯახს, რომ აი შეიძლება განუმარტებ, უკეთესად იცოდეს, იმიტომ რომ ჯობია რომ კონსენსუსი ყველა საკითხი მოგვაწეს. ოჯახმა უხსნა, რომ მე მინდა ეს. მაგრამ მშენებელმა ხელოსანმა თქვა, მე ამას მაინც არ გავაკეთებ, რომ მე სამ. მაშინ სამშენებლო კომპანიას ჰქონდა ერთადერთი შესაძლებლობა, რომ შეეცვალა ხელოსანი. ალეგორიას თქვენ მიხვით. ოჯახი ეს არის ის, ვინც ახლა აქ არის, ეს არიან რექტორები, ეს არიან სკოლის მასწავლებლები, დირექტორები, ბავშვები და ასე შემდეგ. თქვენი მოთხოვნა იყო 3-4 წელიწადში ჩვენ ჩავატაროთ რეფორმები და გავაუმჯობესოთ ჩვენი განათლების სისტემის საგამოცდო სტრუქტურა. მაგრამ ნუ მოხდა ის, რაც მოხდა. მერტი მოწმეა, მე ეს არ მინდოდა. საერთოდ რეფორმა გავს ველოსიპედის დარაჯის პროცესს. მე ეს ვისწავლებ საქართველოს პოლიციაში, რომელიც გახდა უკვე ბრენდი საერთაშორისო ასპარეზზე. როგორც კი გაჩერდებ ველოსიპედის, როგორც მორჩები ამ ტარებას, იმ წუხეს გადმოვარდები. ვეღარ ატარებ, ვეღარ აგზელებ უკვე სიარულს. ასე რომ, როგორც კი ჩვენ გავჩერდებით რაღაცა ეტაპზე, აუცილებლად რაღაცა ხარვეზები იქნება. მე პირობას ვდებ, ეხლა საზოგადოების წინაშე, თქვენს წინაშე, აბსოლუტურად ყველა იმ ადამიანის წინაშე, რომელმაც დღეს პატივი დაგდოდა მოვიდა ჩემს წარდგენაზე, რომ ნამდვილად არავითარ შემთხვევაში, არცერთ ეტაპზე, არცერთი ხარვეზი, მით უმეტეს გაჩერებული ველოსიპედი თქვენ არ დაგხვდებათ.
Rashi da chebda taseti allegoriebi gaugebaria darbashi titkos gaantlebuli khalkhia da qualaferi kargad esmis. Tumsa rogorc chens principuli sheutavsebloba am tandems are mukreba. Კიდევ ერთი ტენდენცია მთავარმა გმირმა, მაია მიმინოშვილმა წარმოაჩინა, როდესაც თანამდებობიდან გათავისუფლების შემდეგ გაიხსენა, რომ მისი ხელმძღვანელი უკანონო, უფრო მეტიც, კრიმინალური საქმეებით იყო დაკავებული. Ეს მოხდა 2011 წელს გამოსავლებ გამოცდებზე, როდესაც გარკვეული რაოდენობა და არც თუ ისე მცირე რაოდენობა მოსწავლეებისა ჩაიჭრნენ, ვერ გადალახეს ბარიერი გამოსავლებ გამოცდებზე და რა თქმა უნდა არ იქნენ დაშვებული მისაღებ გამოცდებზე. გარკვეული რაოდენობა ასეთი მოსწავლეების აგვისტოს თვეში დაგვადგა თავზე, ასე ვთქვათ, გამოცდების ეროვნულ ცენტრში და გამოგვიცხადეს, რომ ჩვენ ქონდა სრული უფლება მიგვეღო ერთიან ეროვნულ გამოცდებში მონაწილეობა, იმიტომ რომ მართალია ჩაჭრილები ვართ, მაგრამ ატესტატი გვიჭირავს ხელშიო. Მე იურისტი არ გახლავართ, მაგრამ აქ შავი თეთრზეა ნაკერი, ეს რას ნიშნავს? ვერ გავი. ან რა დისკრიმინაციაა ქართველების? რა თქმა უნდა, საქართველოს ყველა მოქალაქეზე უნდა ვიზრუნოთ, განურჩევლად მისი ეთნიური წარმომავლობისა, მაგრამ აქ აშკარა დისკრიმინაცია. ჩაჭრილმა ქართველმა მოსწავლეებმა რა დააშავეს? კარგად ნაცნობი სიტუაციაა. სად იყო მინისტრის საქმიანობით აღშფოთებული ქალბატონი მიმინოშვილი 2011 წელს? რატომღაც ჩვენს ქვეყანაში საჯარო მოხელეებს მათ თვალწინ ჩადენილი დანაშაული მხოლოდ თანამდებობიდან წასვლის შემდეგ ახსენდებათ? თუ კი ბრალდება სამართლიანია და დიმიტრი შაშკინის საქციელი შესაძლოა კრიმინალად შეფასდეს, მაშინ არანაკლებ დამნაშავეა თვითონ მიმინოშვილიც, რომელმაც დანაშაული დაფარა. თანამდებობიდან გათავისუფლებულის წამებულის მანტია ქართული კანონმდებლობით იმუნიტეტს სულაც არ ნიშნავს. და კიდევ ერთი ტენდენცია, რომელიც სულ უფრო თვალშისაცემი ხდება. მაღალი რანგის ქართველი ჩინოვნიკები ჟურნალისტებთან ყველა კითხვას წინასწარ მომზადებული ტექსტით პასუხობენ. ხანდახან ყველაფერი სრულ აბსურდამდე მიდის. სამაღლება ამ ადამიანებს ზრუნვა. სწორედ ამიტომ ჩვენ შევქმნით მასწავლებლის სახლი, სადაც 24 საათის განმავლობაში თითოეულ პედაგოგს ჩვენ ვატრეინინგებთ იმისათვის, რათა მათ შეძლონ სასერტიფიკაციო გამოცდების ჩაბარება. ჩვენი ამოცანა არის მათი კვალიფიკაციის ამაღლება და გამოცდაზე მათი წარმატება არის ჩვენი ნამდვილად ჩვენი ამოცანა და არა ვინმის ჩაჭრა. აქ როდესაც საუბრობდით ჩვენ სასერტიფიკაციო გამოცდების ასევე ლიბერალიზაციაზე და მათთვის მეტი კომფორტის შექმნაზე, აქაც იყო ასთა სხვადასხვაობა. ანუ გამოცდების ეროვნული ცენტრი და მისი ხელმძღვანელი იხრებოდა უფრო მკაცრი კრიტერიუმების შემოღებისაკენ? ნამდვილად. და რატომ? თუ კი მკაცრი კრიტერიუმების გავლის შედეგად ჩვენ მივიღებთ უკეთეს მასწავლებლებს, რატო უნდა იყოს ეს მიღებელი სახელმწიფოსთვის და განათლების სამინისტროს? ჩვენი ამოცანა არის მასწავლებლების ასევე სამუშაო ადგილას კომფორტული გარემო შექმნა. ეს არის ჩვენი ამოცანა. ჩვენი ამოცანა არ არის ვინმეს ჩაჭრა. ჩვენ სპეციალურად ამიტომ დაგვყავს და მათ აქვს საშუალება, რომ მივიდნენ მასწავლებლის სახლში და აიმაღლონ კვალიფიკაცია, სადაც ტრენერები ზუსტად იმ პროგრამას ასწავლიან, რომელიც მათ მომავალში დასჭირდებათ. მათი ამოცანა ჩაჭრა იყო? არა, ლოგიკურად ისმის ეს კითხვა დაკოკა. არა, ჩვენი ამოცანა იყო, რომ მეტი კომფორტი შეგვექმნა პედაგოგებისთვის. ჩვენი ამოცანა იყო, რომ მეტად უფრო კომფორტულად ეგზნოთ მათ თავი გამოცდებზე. ამავე დროს გამოცდების გავლა, სასერტიფიკაციო გამოცდების გავლა მასწავლებლებისგან გულისხმობს თუ არა და მიზნად ისახავს თუ არა იმაში საზოგადოების დარწმუნებას, რომ გამოცდა გავლილი მასწავლებელი და სერტიფიცირებული მასწავლებელი არის უკეთესი, მაღალი კლასის. ხომ ასეა? სერტიფიცირებული პედაგოგი არის გადამზადებული პედაგოგი. ჩვენი ამოცანა არის პედაგოგს შეუქმნათ მეტი კომფორტი გამოცდებზეც და ჩვენ სპეციალურად ამისათვის გავხსენით მასწავლებლის სახლი, სადაც 24 საათის განმავლობაში მიმდინარეობს მათი კვალიფიკაციის ამაღლება. იმიტომ რომ ჩვენი ამოცანა არის, რომ ეს პედაგოგები სკოლაში ასწავლიდნენ, მათ ქონდეთ სამუშაო ადგილი და იზრუნონ მომავალ თაობას. მეტი კომფორტი ამ შემთხვევაში ნიშნავს მობიერებას შეფასებისას თუ მობიერებას საკითხების შეთავაზებისას? შეუქმნათ ყველა პედაგოგს დაცილებით უფრო მეტი კომფორტი, როგორც გამოცდების დროს, ასევე სამუშაო ადგილის დროს. სპეციალურად ამისთვის ავაშენეთ ჩვენ პედაგოგის სახლი, სადაც 24 საათის განმავლობაში ჩვენი ტრენერები ამზადებენ მასწავლებლებს სწორედ იმ გამოცდისთვის, რომელიც მომავალში მათ მოუწევთ და იმ პროგრამით, რომელსაც მათ მომავალში ექნებათ საკითხი. კვალიფიკაციის ამაღლება, როგორც მესმის, არის ამ გამოცდების მიზანი და დარწმუნება საზოგადოებისა და შემდეგ სამინისტროსი იმაში, რომ ჩვენ ვიღებთ კვალიფიკაცია ამაღლებულ მასწავლებლებს. და როგორ დაგვარწმუნებთ იმაში, რომ შედარებით
მობიერი და კომფორტული გარემოში ჩაბარებული გამოცდების შედეგად ჩვენ არ მივიღებთ სუსტ მასწავლებელს. ჩვენი ამოცანა არის თითოეულ პედაგოგს შეუქმნათ კომფორტული გარემო იმისათვის, რომ მან მოახერხოს მისი კვალიფიკაციის ამაღლება. ამისათვის შევქმნით ჩვენ მასწავლებლის სახლს, სადაც 24 საათის განმავლობაში ჩვენი ტრენერები ამ პედაგოგებს ატრენერებენ, სწორედ ზუსტად იმ პროგრამით, რომელიც მათ მომარასთანაც მათ მომავალში ექნებათ საქმე. მოდი გადავიდეთ მესამე მიზეზზე, რომელიც საინტერესო იქნება ასე განსამარტებლად. ბრიფინგზე თქვენ ახსენეთ ეთნიკურ უმცირესობებთან განსხვავებული მიდგომა და ჩვენ ბრიფინგზე ამას დააკლდა და კონკრეტება. რა იყო სამინისტროს მიდგომა და რა იყო ქავტონ მიმინოშვილის? ჩვენ გვაქვს ატესტატი, რომელიც მოიპოვება საატესტატო გამოცდის შემდგომ. მაგრამ ვისაც სურს, რომ გააგრძელოს სწავლა და ეს არის ბილეთი ერთიანეულ გამოცდებზე გადასასვლელად. ვისაც არ სურს გააგრძელოს საქართველოში არსებულ უმაღლეს სასწავლებლებში სწავლა და მას აქვს სურვილი, რომ წავიდეს უმაღლეს სასწავლებელში სხვა ქვეყნებში, მაგალითად ეთნიკური უმცირესობები თავისი წარმომავლობის ქვეყანაში უნდათ რომ გააგრძელონ სწავლა, ჩვენ მათ ამის საშუალებას ვაძლევთ, მათ ენიჭებათ ატესტატი, რომელიც აძლევს მათ იქ სწავლის საშუალებას და არა საქართველოში. გამოცდების ეროვნული ცენტრის მიდგომა იყო სხვა, რომელიც ამას კარგი. თუ ძალაში დარჩება გამოცდების ეროვნული ცენტრის თანამშრომლების გაწყვეტილება დატოვონეს სამსახური, საინტერესოა რა ვადაში აკომპლექტებთ თქვენ ამ უწყებას? მე ყველაფერი გავიგე, მაგრამ ესე 1-2 კარგი ტრეინინგი თანაც კომფორტულ პირობებში განათლების მინისტრის მოადგილესაც როგორც ჩანს არაწყინდა. უკანასკნელი წლების განმავლობაში განათლების სისტემა ქვეყანაში მიმდინარე რეფორმების ერთ-ერთ ყველაზე წარმატებულ მიმართულებად სახელდება. თუმცა გასულ ორშაბათს სამინისტროში დაწყებულმა პროცესებმა დაადასტურა, რომ ყველაფერი ისე მშვიდად არ მიდის, როგორც ხელისუფლება აცხადებს. განათლების სფეროში არსებული მდგომარეობის შესახებ მატრიცაში სამოქალაქო განვითარების ინსტიტუტის განათლების პროგრამების მენეჯერი თამარ მოსიაშვილი. სამუშიტობისა თამარ, მისმენდით წეგანს, საუბრობდი რაღაც ტენდენციებზე. მე არა ვარ სპეციალისტი, ეს ჩემი თვალით დანახული რეალობაა. თქვენ როგორც სპეციალისტი თუ ხედავთ ამ ტენდენციას, რომ განათლების სამინისტრო თანდათან პოლიციას ემსგავსება? გეთანხმებით, ერთადერთი რაც შემიძლია ვთქვა დარწმუნებით, იმიტომ რომ უკვე პრაქტიკულად 2 წელია ამ პროცესებს ვიკვლევთ, გახლავთ ის, რომ განათლების სისტემა გახდა ჩაკეტილი, ძალიან ჩაკეტილი, დახურული, გაიზარდა განათლებისა და მეცნიერების სამინისტროს პირდაპირი კონტროლი და სისტემა გაივსო არაპროფესიონალური კადრებით, რომლებიც განათლებისა და მეცნიერების მინისტრმა მოიყვანა სასჯელ აღსრულების სამინისტროდან, არჩევნების გამოცდილების მქონე პირებით არის დაკომპლექტებული და ისიც მინდა გითხრათ, რომ პოლიციის აკადემიიდან კადრების გადმოყვანა ახლა მხოლოდ ახლა არ დაწყებულა. 2010 წელს მასწავლებელთა პროფესიული განვითარების ცენტრის დირექტორის მოადგილედ სწორედ პოლიციის აკადემიის კადრი დაინიშნა, რომელიც დღესაც მუშაობს მასწავლებელთა პროფესიული განვითარების ცენტრში. Ну, მოკლედ თუ შევაჯამოთ, ისაც თქვენ მზადეთ, ჩაკეტილობა და ბევრი პოლიციელი შინაგან საქმეთა სამინისტროს ფლახასიათებს, ვიდრე განათლების სამინისტროს. Ну, გასაგებია, შინაგან საქმეთა სამინისტროს აქვს რაღაცა თავის საიდუმლოებები, ყოველ შემთხვევაში ასახსნია. განათლების სამინისტროს შემთხვევაში რატომ იკეტება განათლების სამინისტრო? ეს ყოველ საუბარი არის საკითხზე, რომელიც ყველას ეხება, მოგესალმებით. მოგეხსენებათ, რომ საერთოდ საგანმანათლებლო სფერო არის ჩვენი ქვეყნის ყველა მოქალაქის ინტერესის საგანი. და მინდა გითხრათ, რომ თუნდაც სკოლების რაოდენობა 2100 საჯარო სკოლაა საქართველოში, რომელიც ფუნქციონირებს მთელ ქვეყანაში, ჩვენი მოქალაქეებისთვის ძალიან მნიშვნელოვანი დაწესებულება. ამიტომ მე მიმაჩნია, რომ ბატონი შაშკინის მიერ სკოლების ასე უპრეცედენტოდ უსამართლოდ დახურვა და იზოლაცია საზოგადოებისაგან ერთადერთ მიზანს ემსახურება ის სკოლებში დასაქმებულ ადამიანებს და მოსწავლეების მშობლებს
მშობლებს განიხილავს როგორც ასე ვთქვათ პირდაპირ ვიტყვი სააკაშვილის ელექტორატს. სხვანაირ ახსნას მე ამ ფაქტს ვერ ვუძებნი, რადგან დაახლოებით 2 წელია ჩვენ განათლებისა და მეცნიერების სამინისტროსთან ვცდილობთ, სამინისტროსგან ვცდილობთ მოვიპოვოთ ინფორმაცია, ვუგზავნით წერილებს სხვადასხვა საკითხებზე, მაგრამ მათგან პრაქტიკულად ვერ ვიღებთ პასუხს. ანუ ეს ტენდენცია დაიწყო შაშკინის მოსვლის შემდეგ, რამდენადაც მე ხვდები, იმიტომ რომ თავიდან მე ვერ შევფასებ იმ რეფორმების წარმატებას, მაგრამ იყო საუბარი თქვა სკოლებში სამეთვალყურეო საბჭოების არჩევაზე, იყო საუბარი დირექტორების შემთხვევით გადანაწილებაზე. ხო მე მახსოვს ლოტოტრონი თავიდან ძალიან დიდ წინამდებობას იწვევდა, მაგრამ სინამდვილეში თუ წმინდა მათემატიკურ მოდელს განვიხილავთ, ესეთი შემთხვევითი შერჩევის იდეალური ფორმაა ნამდვილად. ხა შეიძლება ცოტა სასაცილო ჯერ, როდესაც დირექტორები იღებენ რაღაც ბუშტულებს და იმერხსნიან და სხვა, მაგრამ ანუ იყო თავიდან თითქოს ტენდენცია ლიბერალიზაციაზე. შემდეგ უცებ მოდი შაშკინი, სკოლის დირექტორებს ისევ ნიშნავს მინისტრი. დიახ. შემოდიან მანდატურები. დიახ. მანდატურებზე მინდა ამ შემთხვევაში კითხოთ. არის საუბარი იმაზე, რომ მანდატურების შემოყვანამ გამოიღო დადებითი ეფექტი სკოლაში, შემცირდა დანაშაულების რაოდენობა. იცით, მაინც ახლა არ მინდა ძალიან ღრმად პროფესიულად ვისაუბრო, მაგრამ ვერავცდები ამ საუბარს. განათლებისა და მეცნიერების სამინისტრო ხშირად აცხადებს, რომ ვიდეო რგოლებში, საკუთარი ვებგვერდის მეშვეობით, რომ თქვა სკოლებში შემცირდა დანაშაული 80%-ით და ასე შემდეგ. და ჩატარდა კვლევა, მაგრამ განათლებისა და მეცნიერების სამინისტრო ამ შემთხვევაში სამწუხაროდ საზოგადოებას ვიტყვი ამ სიტყვას ატყუებს, რადგან ასეთი კვლევა ჩვენ ვერ მოვიძიეთ და პრაქტიკულად არ ჩატარებულა. ეს არის მათ მიერ მოგონილი ციფრები, რომლითაც манипуლირებენ, რომ გაამართლონ ყოველად გაუაზრებელი უსაფრთხო სკოლის კონცეფცია, რასაც ქვია მანდატურის ინსტიტუტი. იმიტომ რომ განათლების სპეციალისტმა, ყველა განათლების სპეციალისტმა კარგად იცის, რომ უსაფრთხო სკოლა არ არის შაშკინის მიერ დეკლარირებული ვთქვათ ღობე, მანდატური დარაჯი და ვიდეო ზალი. რა არის უსაფრთხო სკოლა? უსაფრთხო სკოლა არის შვიდობიანი გარემო სკოლაში, სადაც მასწავლებელიც და მშობელიც თავს შვიდად გრძნობს. სადაც მასწავლებელი და მოსწავლე, იმიტომ რომ ეს მასწავლებელიც და მშობელიც შვიდად უნდა გრძნობდნენ თავს, რომ ის ბავშვები ყველაზე მთავარი რისთვისაც არსებობს საჯარო სკოლები არიან კარგად. მაგრამ როდესაც მასწავლე თქვენ წარმოიდგინეთ მასწავლებელი, რომელსაც ეშინია კარებთან მოყურადებული მანდატურის, რომელსაც ეშინია 5 წუთის განმავლობაში არ დააგვიანდეს გაკვეთილზე მოსწავლეთა აღრიცხვა. ასეთი შეშინებული მასწავლებლის მიერ ჩატარებული გაკვეთილი მასწავლებელი, რომლის კოლეგასაც ვთქვათ ათავისუფლებენ სკოლიდან პოლიტიკური ნიშნით. ქალბატონი მაიამი მინოშვილი მარო მაგნიშნა, რომ ეს იყო ეს ძალიან კატასტროფულია, როდესაც პოლიტიკური ნიშნით ხდება ჩემი განთავისუფლება. ასეთი ტიპის განთავისუფლებები გაცილებით ადრე დაიწყო და საჯარო სკოლის მასწავლებლები ნაწილი მხოლოდ იმ ნიშნით არის განთავისუფლებული, რომ მისი ოჯახის წევრი წარმოადგენს რომელიმე პოლიტიკური პარტიის წევრს. და მისი კოლეგა, როდესაც ამ ადამიანს ათავისუფლებენ, ხმას ვერ იღებს. რატომ ვერ იღებს? იმიტომ რომ ის ძალიან კარგად იცის, რომ მასაც განთავისუფლებენ. განათლების სისტემა კატალოგიაში ისეთ რა არის, ის რასაც თქვენ საუბრობთ, მე ეს მომისმენია. მასწავლებლები ძალიან პატივცემული და პატივსაცემი ადამიანები არიან. თუ კი მათ არ აქვს ერთმანეთის მიმართ სოლიდარობის გრძნობა, თუ კი მათ არ აქვს სამართლიანობის გრძნობა, თუ კი ისინი ესე მარტივად აყვნენ შაშკინის, ვანუმერაბიშვილის, მიხეილ სააკაშვილის, ნებელ გოგი ახალკაცის თამაშის წესებს და დაექვემდებარენ ამას. მაშინ რა გამოდის? ჩვენ სკოლებში საერთოდ საშინელი მდგომარეობა, ჩვენ არ აქვს პედაგოგები. ხა პედაგოგის დარქმევა ადამიანისთვის, რომელსაც არა აქვს თავისი კოლეგების მიმართ სოლიდარობის და საერთოდ ზოგადად სამართლიანობის განცდა, რასასწავლის ის ბავშვებს? ისე ჯობია პოლიციელები იყვნენ, მაშინ ბავშვები მართლა არ იჩხუბებენ მაინც. მე ვიტყვი ერთ რამეს, რომ არ შემიძლია ძალიან ცუდია, რასაც ახლა ვამბობ, იმიტომ რომ ნაწილობრივ მე თქვენ გეთანხმებით აი ამ ძალიან ძიმე შეფასებაში. მე ისე ვინა გამიგოთ, ჩემი ოჯახის წევრების უმრავლესობა პედაგოგი იყო თავისი კარიერის განსხვავებულ ეტაპებში. და მედაც მამაცობები 12 წლის პედაგოგიური საქმიანობის გამოცდილება მაქვს და ჩემი ცხოვრების საუკეთესო წლები უკავშირდება ჩემს მასწავლებლობას. მაგრამ ეს საკითხი არ შეიძლება
მხოლოდ პედაგოგებზე, ასე ვთქვათ, პედაგოგების პრობლემა იყოს. ჩვენ ვხედავთ გაჩუმებულ განათლების სპეციალისტებს. ჩვენ, როდესაც ბატონი შაშკინი იღებს უპრეცედენტო გადაწყვეტილებას, რომელიც განათლების სპეციალისტისთვის არის უგუნური, სიცილის მომგვრელი, შეიძლება ირონიულად, მაგალითად მისი უსაფრთხო სკოლა, მაგალითად მისი საატესტატო გამოცდები, რომელსაც ასე ვთქვათ, აპიარებს სახელმწიფო არხებით და ხმას არიღებს, ეს ადამიანები არიან ჩუმად. მე მიმაჩნია, რომ სწორედ განათლებისა და მეცნიერების სამინისტროს თანამშრომლებმა, რომლებიც ჯერ კიდევ მუშაობენ პროფესიონალი კადრები, აი აქ მათ უნდა მისცენ მაგალითი მასწავლებლებს და მათ უნდა ამოიღონ ხმა და თქვან, რა ხდება ამ ქვეყანაში ცუდად. მათ უნდა აიღონ პასუხისმგებლობა შაშკინის მიერ გატარებულ რეფორმებს. მაგრამ არავინ არიღებს თანამშრომლებს. ხო არ გამოდის, რომ ჩვენ განათლების სისტემა როგორც ასეთი უბრალოდ არ აქვს. გვაქვს რაღაცა დაკეტილი დაწესებულება, რომელსაც საჯილო აღსრულების ყოფილი მინისტრი და მისი გუნდი, რომელიც ასევე საჯილო აღსრულების სამინისტროდან არის მოსული და იმავე მეთოდებით მართავს, როგორც თქვა, თავიცი, საჯილო აღსრულების ნომერ 15 დაწესებულებას. ჩვენ გვაქვს სისტემაში სრულიად გაუგებარი პროცესები. ამას ვერ დავარქმევთ ვერც რეფორმას და ვერც განათლებას. და ყველაზე მთავარი პრობლემა მე დღეს რასაც ვხედავ, არის ადამიანების დუმილი. ადამიანების დუმილი. სწორედ გამოცდების ეროვნული ცენტრის თანამშრომლების 60 ადამიანის ეს აქცია, ვთქვათ, როდესაც მათ დატოვეს სამსახური, ჩემთვის არის სამაგალითო. თუმცა ამ 60 ადამიანმა აღმოჩნდა, რომ შენურად იცოდა, რომ შაშკინმა გასულ წელს კი როგორც თვითონ ამბობენ, სამსახურით მე ამ კანონმდებლობას ასე დაწვრილებით დავისმოდი და იურისტი არა, რომ შევაფასო. როგორც თქვა, მაიამი მინოშვილი და მისი გუნდის წევრები ამ შემთხვევაში მასთან ერთად წამოსული ადამიანები ამბობენ, მათ იცოდნენ, რომ შაშკინმა უკანონოდ გასცა 600-მდე თუ 300-მდე თუ რამდენიც არის დიპლომი. ანუ ისინი ზუსტად იმ თამაშის მონაწილეები არიან. ისინი ზდუმდნენ მანამ, სანამ საქმე არ შეეხოთ მათ. ანუ ის ხალხი არაფრით უკეთესი არ არის იმაზე, ვინც ახლა დუმს. სამწუხაროდ. კი, ამიტომ ვამბობ, დუმილის დრო ჩემთვის, როგორც ამ ქვეყნის მოქალაქისთვის, დამთავრებულია. არა მხოლოდ მასწავლებლებმა, არამედ იმ ადამიანებმა, მე თვითონ მუშაობდი მასწავლებელთა პროფესიული განვითარების ცენტრში. მე თვითონ ძალიან კარგად ვიცნობ იმ ადამიანებს, რომლებიც მუშაობენ განათლებისა და მეცნიერების სამინისტროში. ეჭვი არ მეპარება ამ ადამიანების კომპეტენციაში. მე მიმაჩნია, რომ დღეს ამ უგუნური ეგრეთ წოდებული რეფორმების ფონზე მათი დუმილი არის ისეთივე დანაშაული, რა დანაშაულსაც ჩადის ბატონი შაშკინი, როდესაც მისი ბრძანებით ხდება მასწავლებლების გათავისუფლება. მე მიმაჩნია, რომ მათ უფრო მეტი მოეთხოვებათ. სულ სხვა საკითხზე მინდა ქალბატონო კითხოთ, ბავშვებზე უშუალოდ. განათლების სისტემა საბოლოო ჯამში თავისთავად ყველა ასაკის ადამიანს მოიცავს, მაგრამ დავიწყოთ პირველადი განათლებით, ხო, საშუალო განათლებით. მთელი ამ რეფორმების შედეგად, მთელი ამ გადანაცვლების შედეგად რა მივიღეთ საბოლოო ჯამში? არის დღევანდელი სკოლა დამთავრებული ბავშვი უფრო განათლებული, ანუ სასკოლო მომზადებული, ესე ვთქვათ, სასკოლო დისციპლინებში, ვიდრე ვთქვათ მე, რომელმაც სკოლა 22 წლის წინ დაამთავრა, საკმაოდ ისეთი კომუნიზმის რღვევის პირობებში 90 წელს, ანუ როდესაც სისტემა მართლაც მოშლილი იყო. იცის რამე ჩემზე მეტი მათემატიკაში, ფიზიკაში, ქიმიაში, ქართულში, არ ვიცი, ბევრი საგან სწავლობდით. მეტანაკლები ზარმატებით. კი ბატონო, მეც საბჭოთა კავშირის პერიოდში დავამთავრე სკოლა. საბოლოო ჯამში რეფორმების შედეგი, მიზანი ეგ არის, რომ უფრო ჭკვიანი, უფრო განათლებული, უფრო მწოდნე ბავშვები მივიღოთ. მივიღეთ ეს ბოლოს. ერთადერთი მაკითხვაზე პასუხის გაცემა შეიძლება კვლევებზე დაყრდნობით. როდესაც 2006-7 წლებში ჩატარდა კვლევა, სადაც ჩვენმა მოსწავლეებმა არ უჩვენეს კარგი შედეგები და საკმაოდ ბოლო ადგილას ვიყავით, ჩვენ როგორც მოგეხსენებათ, ბატონმა შაშკინმა უარი თქვა საერთაშორისო კვლევებში მონაწილეობაზე და პრაქტიკულად აღარ გვექნება საშუალება შევადაროთ წინ წავედით თუ არ წავედით. ბატონ შაშკინს ძალიან მოსწონს, როდესაც მანიპულირებს ციფრებით და ის ამბობს, რომ ჩაატარა კვლევა, რომ თქვა, ეთნიკური უმცირესობით დასახლებულ რეგიონებში მოსწავლეების უმრავლესობა მაღალი შედეგები აჩვენა, რომ პირველი კლასიდან ინგლისურის დანერგვა, ეს არის არაჩვეულებრივი მოვლენა და მოსწავლეებს აქვთ არაჩვეულებრივი მიღწევები. ჩვენ მხოლოდ მას უნდა ვეთქვათ
ვენდოთ სიტყვაზე და არ აგვაქვს საშუალება რომ ჩვენი მოსწავლეების მიღწევები განვიხილოთ საერთაშორისო კონტექსტში. ჩვენ ვიცით რომ დღევანდელი საზოგადოება ეს არის გლობალური საზოგადოება და მე რა ვიცი ძალიან მნიშვნელოვანია იყოს შედარებადი ზოგადად ჩემი პროფესიის ადამიანთან. Да, абсолютно, რაღაც კრიტერიუმი რომელსაც უნდა შეედარო. ხა თუ საკუთარ თავს ედრები, თული გასაგებია. გასაგებია. ამიტომ ვარ ძალიან კურიოზულ სიტუაციაში. ბატონი შაშკინის წყალობით, რომელმაც უარი თქვა საერთაშორისო შეფასებაში საქართველოს მონაწილეობაზე. ძალიან ძიმე მდგომარეობაა. არაპროფესიული გადაწყვეტილებაა და მინდა გითხრათ, რომ თუნდაც ამაზე მე მხოლოდ ერთი ადამიანი ვიცი, ვინც ღიად გააპროტესტა, ისიც გამოცდების ეროვნულ ცენტრში მუშაობდა, ნათიამ შავანაძე, ანუ ვინც ამ სტრუქტურებში მუშაობს დღესაც, ღიად გააპროტესტა და დაგმო, ასე ვთქვათ, შაშკინის, ასე ვთქვათ, გადაწყვეტილება, რომ საქართველოს აღარ მიიღოს მონაწილეობა საერთაშორისო კვლევებში. ჩვენ არ ვართ იზოლირებული ქვეყანა და არც არასოდეს არ ყოფილვართ იზოლირებული ქვეყანა ჩვენი ხანგრძლივი ისტორიის განმავლობაში და მე მაინც მგონია რომ ბატონი შაშკინის ეს მცდელობები ჩვენს ქვეყანას ვერ აღმოაჩენს იზოლაციაში. ეს პრაქტიკულად არის შეუძლებელი. მისი ილუზიაა რომ ჩვენ ვიქნებით იზოლაციაში, ვერ ვიქნებით იზოლაციაში. დიდი მადლობა თამარ. ეს იყო სამოქალაქო განვითარების ინსტიტუტის განათლების პროგრამების მენეჯერი თამარ მოსიაშვილი საქართველოს განათლების სისტემაში არსებული მდგომარეობის ანალიზით. უკანასკნელი დღეების განმავლობაში საქართველოს საფეხბურთო ნაკრების ყოფილი კაპიტანი კახა კალაძე კვლავ განსაკუთრებით პოპულარულ ფიგურად იქცა. თუმცა ამ შემთხვევაში მისი სპორტული წარმატებები, რომელთა ჩამონათვალიც მართლაც ჩამბიჭტავია, არაფერ შუაშია. კალაძის პერსონისადმი ინტერესის მიზეზი ამჯერად იტალიაში მიმდინარე საფეხბურთო სკანდალს და მის პოლიტიკაში წასვლას უკავშირდება. ყველა ამ საკითხზე მატრიცაში კახა კალაძე. სამშვიდობო კახა, მადლობა რომ მოხვედით. პირველი კითხვა ბოლო ინფორმაციას უკავშირდება, რომელიც ეგრეთ წოდებულმა ნაციონალურმა არხებმა გაავრცელეს. მეცადე ამის მოძიება, ვთქვათ, ბეჭდური ფორმით, მაგრამ ვერ აღმოაჩინე. ამბობენ, რომ იტალიაში, მილანში თქვენი ბინა პოლიციამ გაჩხირა. თუ დასტურდება, მივესალმები თქვენ თანამაყურებელს და თქვენთან პირველად თავარ გადაცემაში ეთერში, ტელევიზიაშიც პირველად ვარ და მინდა მოგილოცოთ. მადლობა. და იმედია, რომ ყველაფერი გაშუქდება ობიექტურად, რაც ხდება ჩვენ და სამსუხაროდ რა რეალობაც გვაქვს დღეს. რაც შეეხება დასმულ კითხვას, მართლაც ძალიან დიდი სკანდალია იტალიაში ამ საფეხბურთო თემებთან დაკავშირებით და იქ ფიგურირებს ჩემი გვარიც, მაგრამ არა ისე როგორც ამას გადმოცემს ბინა გაჩხრეკეს თუ არა. ბინას რაც შეეხება, მაგას გაჩხრეკასაც ვერ დავარქმევდი. იყო ორი ადამიანი მისული, რომელმაც მოითხოვეს ჩემი პირადი კომპიუტერი და ის კომპიუტერი აიღეს უპრობლემოდ, არანაირი პრობლემა არ ყოფილა მისი. მე კიდევ ერთხელ ვადასტურებ ამას და ვამბობ კიდე თუ საჭიროება მოითხოვს, მე მზად ვარ ნებისმიერ დროს ჩავფრინდე იტალიაში და ყველა იმ კითხვას გავცე პასუხი, რა კითხვაც ექნება სამართალდამცავს ამას, მაგრამ არ ითხოვს ის ხალხი ჩემს წასვლას და აქ ამ ზოგიერთ ნაციონალურ ხალხს ძალიან უნდა რომ დამიბარონ და ჩავიდნენ, მაგრამ თუ იქნება ამის მოთხოვნაც მე მზად ვარ კიდევ ერთხელ მეორებ ნებისმიერ დროს ჩავფრინდე და აქვე მინდა მოგაწოდოთ ორი ძალიან საინტერესო მასალა. ერთი არის პროკურორის განცხადება, თქვენ ამას დაგიტოვებთ, რომელიც აცხადებს, რომ კალაძე არაფერ შუაში არ არის ამ სკანდალთან დაკავშირებით. მეორე მასალა გახლავთ, ესეც ძალიან ახალია, სულ 2 საათის წინ მომაწოდეს ჩემმა ადვოკატებმა. ეს არის იმ ადამიანის დაკითხვის ოქმიდან ამოღებული, რომელიც იყო ჩემთან საუბარში სატელეფონო საუბარში, კი, კარებთან საუბარში, რომელიც ისიც ადასტურებს, რომ ეს იყო ნამდვილად ან ჩაულებრივი კარების კარებზე და მარმარილოებზე იყო საუბარი. ეს თქვენ შეგიძლიათ ნახოთ და ალბათ ის ადამიანები, ვინც გამიწაკიყო, გამიჭირდება იტალიური ენა თქვენ საერთოდ. საქართველოში ბევრია განათლებული ადამიანები, ვინც იტალიურს წავაკითხეთ. რატომ გონიათ მაშინ, რატომ არის ესე აგორებული ეს თემა? რატომ ყველა საინფორმაციო გამოშვება, ხა იწებას ვერ ვიტყვი, მაგრამ ყველა საინფორმაციო საქართველოში, საქართველოში ძალიან პოპულარული თემა გახდა ზოგიერთი ტელევიზიის საინფორმაციო აშუქებს ამას, ისე როგორც მათ უნდათ. მაგალითად, 2 დღის წინ საშინელი სიუჟეტი გააკეთა რუსთავ მოურმე, ამას არ მალავდა, ღიად ვამბობ. ძალიან ცუდია, რომ პროფესიონალი ადამიანები ასე იქცევიან, მაგრამ ნუ დღევანდელი რეალობა ჩვენ ქვეყანაში ასეთია და
ასეთ ცხოვრებაში გვიწევს ცხოვრება, მაგრამ ყველა მინდა დავამშვიდო, რომ ძალიან მალე ყველაფერი დალაგდება. ანუ ეს არის მინდა თქვენი პოლიტიკური აქტივობა. ყველას დაუბრუნდება თავის სახე, ყველაფერს მიეცემა თავის, ყველაფერს დაერქმევა თავის სახელი და ქართველი ხალხი გააგრძელებს ღირსეულ საქართველოს ცხოვრებას, იმიტომ რომ ქართველი ხალხი ვართ ღირსეულები და დღეს იმ პოლიტიკან გამომდინარე, რა პროპაგანდასაც ჩვენი ხელისუფალი ეწევა, ყველაფერი შეგვირაცხეს, ყველაფერი წაგვართვეს, ყველაფერი გაგვინადგურეს, ტრადიციები. ქართველი ადამიანი, ქართველი ხალხი ყველაფერს მოითმენს, ყველაფერს მოთმენა შეუძლია. უბრალოდ ერთი რაც არის, რაც ვერ შეძლეს და იმის გაკეთებაც უნდათ, სულში ჩაფურთხება, ამას ნამდვილად ვერ მოითმენს ქართველი. ახლა რატომ, აი ესეთი პირდაპირ მინდა კითხოთ, რატომ აიტკივეთ აუტკივარი თავი? ეყავით თქვენთვის იტალიაში. Популярული ადამიანი იყავით საქართველოსიც, იტალიაშიც. Კარგი ფეხბურთელი ხართ. იყავით, ესე უნდა თქვა, აღარ თამაშობთ. იყავით. Კარგი ბატონო, წარმატებული ბიზნესი გაქვთ. Და უცებ აი დაიწყო საუბარი კახკალძე არის კრიმინალი. აქამდე რუსთავი ოროსაც უყვარდით, იმეცაც უყვარდით, კავკასიასაც უყვარდით. Არა, ნამ მაგას ნამდვილად ვერ გეტყვია ბოლოს წლების განმავლობაში რუსთავი ორი იქნება ის იმ, ნუ იმ ტელევიზიები მაქრადულობაში, რომელიც ნაციონალურ, ასე ვთქვათ, ნაციონალურ არქივს წარმოადგენს. Тоже ментаклебат нейтралურები მაინც იყვნენ, ახლა კრიმინალობაში არ გადაშაულებდნენ. ყოველთვის ლოდი ჩემი აზრით დამეფიქსირებინა, რაც კარგი ქვეყნა კეთდებოდა ქვეყანაში იმასთან დაკავშირებით და რაც არ მომწონდა და რაც ცუდი იყო, მაგრამ უკვე ყველა დაიღალა საქართველოში, ყველა დაიღალეთ, არ შეიძლება ყველაფერი პოლიტიზირებული გახდა, სპორტი, თეატრი, მედიცინა, ყველაფერი რისი პოლიტიზირებაც შეიძლება და ყველაფერი გააპოლიტიზირებს და ყველანი დაღლილებიათ საქართველოს მოსახლეობას. აი სოფია ამდენი უსამართლობით, ამდენი სიდუხჭირით, ამდენი სიბოროტით, ამდენი ტყუილით, ამდენი დაპირებებით, უაზრო დაპირებებით, რაც ძირითადად გამოიყენებენ ამ წინა საარჩევნოდ კამპანიისთვის. ყველა დავიღალეთ რა, ეს ყველაფერი უნდა დამთავრდეს, უნდა დამთავრდეს და ქართულ ხალხს უნდა დაუბრუნდეს ღირსება. და ეს ასეც იქნება, ძალიან მალე ეს რეალობა იქნება ქვეყანაში. ოქტომბერში არჩევნებია, ჩვენ ამ არჩევნებისთვის ვემზადებით და მე დარწმუნებული ვარ, რომ ეს უკვე ქართულ ხალხს გადაწყვეტილება მიღებული აქვს და ყველა მიცის, რომ ეს ხელისუფლება უნდა წავიდეს. ანუ მე რო კახაკალაძე იმიტომ დაუპირისპირდა ხელისუფლებას, რომ მას რაღაც პირადი წენა აქვს, საუბარი არის თქვენს პროექტთან დაკავშირებით არსენალზე. აა პროექტი არანაირ კავშირში არ არის. ჯარიმებზე, რომლებიც მე დაგაკისრეს და თქვენ ადამიანურად დაიბუტეთ, გეწყინათ და აბრაზდეთ. ანუ ეს ყველაფერი აბსურდია, ხა მე ძალიან კარგად მესმის თუ საიდან მოდის ეს ყველაფერი, ეს ინფორმაციები, მე არანაირი წენა, არანაირი ჯარიმები არ ყოფილა, ეს ისევ მათი მოგონილია მხედველობაში მაგ ეკონომიკის სამინისტრო თითქოს და რაღაც ჯარიმები, მაგრამ ჯარიმები აქეთ დააქვთ გადასახდელი, ესეც ძალიან მალე ყველაფერი ეგეთ მოტივია გაბრაზების, ფული თუ გეკუთვნის და არ გაზრდება. არა, ესეც გაკო, არა, საქმე არ არის მისული ლონდონის არბიტრაჟამდე, მაგრამ პირადზე აქ არაფერი შუაში არა, ჩემი პირადი, ჩემი ყველაფერი ღირსეული, ღირსება არის ჩემი ქვეყანა, ჩემი ხალხი. ეს არის რაც მე მამოძრავებს ამ ყველაფრისთვის და რამაც ეს გადაწყვეტილება მიმაღებინა. მე არ არის რომ აი გავიღვიძე და აი უცებ მივიღეს გადაწყვეტილება, რომ სპორტ შევეშვა და ჩავერთო ვიდგე იქ, სადაც ქართველი ხალხი. ეს უკვე წლების მანძილზე, წლებია უკვე მე ჩემ აზრს გამოვთქვა და გამოვთქვის რაც მტკივა, რაც მტკივა ქართველ ხალხს, ჩვენ საზოგადოებას და ამასთან დაკავშირებით მე უკან არაზროს დამიხევია, ყოველთვის ვცდილობდი მეთქვა ის სიმართლე, ის რეალობა, რაც დღეს ჩვენთან ხდება. რამდენიმე წლის წინ ერთ-ერთ ინტერვიუში თქვენ თქვით, რომ ალბათ როდესაც სპორტს თავს დაანებებთ, ახალგაზრდა იქნებით, იმიტომ რომ სპორტი მაინც ახალგაზრდული ასაკის მოქმედება ახალგაზრდული ასაკში არის და არ გამურიცხავთ რომ პოლიტიკაში წახვიდეთ, თუმცა ჯერ ამისთვის უნდა ისწავლოთ. ზუსტად ესეთი ფრაზა იყო. ეხლა ესე უცებ ჩაერთეთ, თუ ისწავლეთ პარალელურად და ჩვენ არ ვიცით ისე. არა, როგორ არის ეხლა დღეს რასფეროშიც ვარ, რასფეროშიც ვიყავი, ეხლა პოლიტიკა ძალიან კარგად მოგეხსენებათ, არ არის მარტო რომ პოლიტიკაში არის სხვადასხვა მიმართულებები. ის მიმართულები რა მიმართულებაშიც მე ვარ, ის ძალიან კარგად ვიცი. წლებია მოღვაწეობ მიმართულებაში, სპორტი მაქხედველობაში. ასე რომ ვერანაირ პრობლემას ვერ ხედავ. სწავლას რაც შეეხება, მე ნამდვილად არ მეტაკილება, რომ ვთქვა, მე ვსწავლობ ეხლაც, ვსწავლობ იმ ადამიანებისაგან, რომლებიც ჩვენთან გუნდში არიან, ძალიან წარმატებული ადამიანები არიან თავიანთ სფეროებში, ძალიან ბევრი წარმატებული პოლიტიკოსიც გვყავს. ვარ იმ ადამიანის გუნდში, მე მხედველობაში ხავს ბატონი ბიძინა ივანიშვილი, რომელმაც ძალიან ბევრი რამე გააკეთა ჩვენი ქვეყნისთვის, ჩვენი ხალხისთვის და ასევე ძალიან ბევრს გააკეთებს მომავალში. მე როდესაც შევიტყვი ის მასშტაბები, რაც ამ ადამიანს ჰქონდა გააკეთებული მხედველობაში, მაგ საქველმოქმედო ის
საქველ მოქმედო შემოწირულობები ის მასშტაბები როდესაც გავიგე ახრთოვანებული დავრჩი ნამდვილად არ მოველოდი ასე რომ იმ ადამიანების გვერდით ყოფნა რომლებიც დღეს ჩვენ გუნჩია მე ნამდვილად მივესალმები და ეს ჩემთვის დიდი პატივია კახა სულ ორი დღე დარჩა მაჟორიტარი დეპუტატების დასახელებისგან მაგრამ უკვე ძალიან აქტიურად მიდის საუბარი რომ თქვენ იქნებით ქართული ოსების მაჟორიტარი დეპუტატი სამტრედიაში შეგვიძლია ძალიან ხშირად მიდის საუბარი ამასთან დაკავშირებით იყო საუბარი ვაკეზე სამტრედიაზე კრწანისზე გლანზეც გავიგე მაგრამ ამ მომენტისთვის კონკრეტულად მაგრამ ზოგადად მაჟორიტარი დეპუტატის სავარძლისთვის ბრძოლას აპირებთ არა ფიქრობთ ანუ სავარძლისთვის ბრძოლას ნამდვილად ვერ გეტყვი მე მზად ვარ იმისთვის ვიბრძოლო იქ სადაც ჩემ გუნდს დაჭირდება ჩემ ხალხს დაჭირდება ჩემ ქვეყანას დაჭირდება ამისთვის ნამდვილად მზად ვარ ძალიან კარგად ამა გათვითცნობიერებული სად მოვდიოდი რისთვის მოვდიოდი ვის წინააღმდეგ მოგვიწევდა ბრძოლა ეს ყველაფერი ძალიან კარგად ამა გათვითცნობიერებული და ყველაფრისთვის ზატავა. არა, მე ამ შემთხვევაში ცოტა სხვა საკითხი მაინტერესებს. თქვენ ძალიან ცოტა თქვენ სპორტში ერკვევით, რა თქმა უნდა, თავისთავად ძალიან თელი ცხოვრება სპორტში ხარ და ბევრად მეტი იცით სხვა ადამიანებზე, ფეხბურთზე მაინც კონკრეტულად, ეხა მოდი ვილაპარაკებთ ბობსლეიზე. სხვაზე მეტი ვიცი, მეთქი მაგას ეხა არ ძალიან თავისკება არ მივიდეს, მაგრამ ბევრი რამე ვიცი. ძალიან პოპულარული ადამიანი ხარ საქართველოში. რაც არ უნდა ინსინუაციები იყოს იმასთან დაკავშირებით, რაღაც ბევრ დეტალებთან დაკავშირებით, პოპულარობა გაქვთ, მოდი ამაზე შევთანხმდეთ. დიდი შანსიც გაქვთ, რომ პარლამენტარი გახდეთ. როგორ წარმოგიდგენიათ თქვენი თავი პარლამენტში? პარლამენტი მაინც რაღაც სხვანაირი დაწესებულებაა იდეაში, კანონშემოქმედებითი, უნდა წეროთ, უნდა იკითხოთ, უნდა რაღაც ინიციატივებით გამოხვით. არა მარტო სპორტზე, პარლამენტი ხომ მარტო სპორტს არ წყვეტს. საბოლოო ჯამში მათ შორის აი კონსტიტუციასაც გადააკეთებენ, გადმოგეთ. ასე ვიტყოდი, რომ აი რაც შეეხება მაჟორიტარ დეპუტატობას, რაც თქვენ ბრძანეთ და რა კითხოთ და ასვით, ხო? მე ამის შემოთავაზება მქონდა, ეს იყო 2008 წელს, ეს მქონდა ნაციონალური პარტიისგან მქონდა ასეთი შემოთავაზება, რომ გამხდარიყავი საბურთალოს მაჟორიტარი დეპუტატი. ამასთან დაკავშირებით ძარებიც გაკეთდა საქართველოდან, მაშინ მე მილანის ფეხბურთელი ვიყავი, მაგრამ ჩემგან მიიღეს უარი. რატო მიიღეს უარი? ხო, მე ძალიან კარგად ამა გათვითცნობიერებული თუ რამდენი შრომაა საჭირო, როდესაც ხარ დეპუტატი, როდესაც რომელიმე რაიონის, რომელიმე ქალაქის დეპუტატი ხარ. ის ყველაფერი, ის გაჭირვება, რაც იმ ადამიანებს გაჭირვება იქნება, დალხინება იქნება, იქ უნდა იყო, ფიზიკურად უნდა იყო. მე ასე წარმომიდგენია და ასე მესმის, რომ აღმოფხვრა ის პრობლემები, რა პრობლემებიც იმ რაიონს იმ ქალაქსა. ზემდში სტრატეგი არ არის, აი აქაც ის არის. პარლამენტი ბევრად უფრო მეტია ვიდრე თქო კონკრეტული რაიონი. კონკრეტული რაიონის პრობლემები ალბათ მაინც მუნიციპალიტეტი უნდა იყოს დაკავებული. კი, არ მე ხელობაში მაგ მაჟორიტარ დეპუტატებზე იყო საუბარი და მაგასთან დაკავშირებით ამაკ ეს აქცენტი გაკეთებული და ჩემგან მიიღეს უარი, რატო იყო ხა ეს უარი მიიღებული ხა? როდესაც სპორტით ახარ დაკავებული, ფეხბურთს თამაშობ, იტალიაში ხარ, ჩემი მხრიდან ეს იქნებოდა შეურაცხყოფა ამ მრჩევლის, თუ საზოგადოების არ იქნებოდა. პარლამენტარი ფეხბურთელი საერთოდ საინტერესო. არა, ну, არ ამგონია რომ რაღაც ისეთი ჩემი მხრიდან ნამდვილად არ იქნებოდა ლამაზი და წარმოუდგენელი იყო და ეხლა დღევანდელი სიტუაციიდან გამომდინარე სპორტს დავანები ამასთან დაკავშირებით განცხადებაც გავაკეთე წამოვედი სპორტიდან, ფეხბურთიდან და ფაქტიურად პირველი ნაბიჯებია პოლიტიკაში ხა იმასაც ვერ დავიკვეხნი რომ რაღაც დიდი პოლიტიკოსი ვარ თქო ან ძალიან გარკვეული და ჩახედული ვიყო პოლიტიკაში, მაგრამ ვისწავლი კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ძალიან ბევრი ადამიანია ჩვენ გუნჩი ძლიერი სპეციალისტი და ასე რომ არანაირი პრობლემა არა. ეკია რეიგანი ბოლო-ბოლო მსახიობი იყო და მთელი ეტაპები გაიარა მან მსახიობთა ძალიან საინტერესო ისტორია და ასე რომ არანაირი პრობლემას ვერ ხედავ. ძალიან დიდი მადლობა კახა მოგზაურობისთვის, ძალიან დიდი მადლობა. მადლობა თქვენ და წარმატებას. იმედი მაქვს რომ ეს საფეხბურთო სკანდალი იტალიაში ისე დასრულდება როგორც თქვენ ბრძანებთ, იმიტომ ძალიან გულდასაწყვეტი არის საერთოდ ისაც ხდება, იმიტომ რომ ძალიან ცუდია ნამდვილად და მე ვიტყოდი ერთს რომ ამ სიბინძურესთან თუ ვინმეს კავშირი აქვს ნამდვილად ყველა პასუხი უნდა აგოს და ცუდია რომ სპორტში, იმიტომ ახალგაზრდები მოდიან, ბავშვები მოდიან. მე ამის ნახვა არ არის ასე ამ გამოცხადებას არ გულისხმობ, თუ ვიერაც დაკითხეს დღეს როგორც აღნიშნა. კი, ძალიან ბევრი პოპულარული ფეხბურთელი სამწუხაროდ. ძალიან დიდი მადლობა, ეს იყო კახკალაძე. საქართველოს ბოლო 8 წლის განმავლობაში უკვე მერამდენედ განახლებული კონსტიტუცია აქვს. პარლამენტის მიერ გასულ კვირას მიღებულ საკონსტიტუციო ცვლილებებს პრეზიდენტმა ხელი უკვე მოაწერა.
კონსტიტუციას დამატებული ახალი მუხლით 2019 წლის 1 იანვრამდე საპარლამენტო და საპრეზიდენტო არჩევნებში მონაწილეობისა და ხმის მიცემის უფლება საქართველოს მოქალაქეებთან ერთად. შესაბამისი ასაკიდან აქვთ პირებს, რომლებიც დაბადებულნი არიან და ბოლო 5 წლის განმავლობაში მუდმივად ცხოვრობენ საქართველოში და მუხლის ამოქმედების მომენტისთვის აქვთ ევროკავშირის წევრი სახელმწიფოს მოქალაქეობა. ამ პირებს შეუძლიათ დაიკავონ პარლამენტის თავმჯდომარის, პრეზიდენტის და პრემიერ-მინისტრის თანამდებობებიც. ხელისუფლება არმალობს, რომ მიღებული ცვლილებები სპეციალურად ბიძინა ივანიშვილის პერსონაზეა მორგებული. თუმცა ცნობილია ისიც, რომ ივანიშვილი შეცვლილი კონსტიტუციით სარგებლობას არაპირებს, რის შესახებაც მან საქართველოს პრეზიდენტს საგანგებო წერილითაც კი მიმართა, რომელშიც მიხეილ სააკაშვილს პარლამენტის გადაწყვეტილებაზე ვეტოს დადებას და მისთვის მოქალაქეობის აღდგენას თავაზობდა. საქართველოს კონსტიტუციის ახალი რედაქციისა და ქართული ოცნების გეგმების შესახებ მატრიცაში იურისტი ზაქარია ქუსლაშვილი. Საღამოშვიდობისა ზაქარია. Საღამოშვიდობისა. Როგორც მოსალოდნელი იყო, კონსტიტუცია მიღებულია, პრეზიდენტმა ხელი მოაწერა. ეხლა რას უკეთებთ? Просто თქვენ რას აკეთებთ? Მინდა მივესალმო პირველ რიგში თქვენ ტელემაყურებლებს, მოგესალმოთ თქვენ. გისურვებთ წარმატება, ძალიან მნიშვნელოვანია ქართული საზოგადოებისთვის კონდეს ალტერნატიული წყაროები ინფორმაციის მიღების და მე დიდ იმედს გამოთქვავ, რომ მეცხრე არხი კვლავ თავისი პრესტიჟით, კვლავ თავისი ავტორიტეტით შეძლებს. აი ამ ბაზარულებელი მილოსვები გვაქვს მოკლედ. ადგილი დაიკავოს, დიახ. რას ვაპირებთ ჩვენ? რა თქმა უნდა, ამ გადაწყვეტილების მიღების შემდეგ ჩვენ განვაცხადეთ, პირველ დღიდან ვაცხადებდით, რომ მიუღებელი იყო ჩვენთვის ცვლილებები. შესაბამისად, ბატონო ბიძინამ განაცხადა რამოდენიმე დღის წინ, რომ არ მოაწერო ამაზე ხელი, იმიტომ რომ ქვეყნის პრესტიჟს და კონსტიტუციურ წყობილებას საფრთხეს უქმნის და ძალიან საინტერესო წინადადებები შეესთავაზა, მზად ვარ რო თქვათ, არჩევნებშიც კი არ მივიღო მონაწილეობა, თუ ამას შენ ხელს მოაწერ, ასე დასვა რადიკალურად საკითხი. მან მაინც მოაწერა ხელი, იქიდან გამომდინარე ეს პიროვნება დე ფაქტო პრეზიდენტის სახით. თავის გარშემო შექმნილი სტერეოტიპის მძევალია და მიშა მაგარია ეს ყალბი სტერეოტიპი მას ავალდებულებს, რომ მისი უმრავლესობის მიერ მოფიქრებული ნებისმიერი იდეა სულელური იქნება ეს თუ ჭკვიანური რეალიზდეს რაღაც ეტაპამდე. შესაბამისად, ჩვენ არ ვაპირებთ ამ უფლებით სარგებლობას, თუმცა ვაპირებთ კონსტიტუციის სხვა მუხლის მოენჭებული უფლებით სარგებლობას. კონკრეტულად კონსტიტუციაში არის 52 მუხლი, რომელი მუხლის ძალითაც ჩვენ გვაქვს უფლება, ჩვენი დარღვეული უფლებები აღვიდგინოთ სასამართლოს ძალით. და თქვენ იცით, რომ ჩვენი სარჩელები როგორც ნატურალიზაციის გზით მოქალაქეობის არ მიცემასთან დაკავშირებს თბილისის საქალაქო სასამართლოში, ასევე პროცესი იჭიმება, იწელება. დიახ, ასევე მულტიმოქალაქეობის თაობაზე გოგი ჩვენი სარჩელი უკვე 6 თვეა სააპელაციო სასამართლოში დევს და არ იხილავენ. ასე რომ ჩვენ ვისარგებლოთ კონსტიტუციის სხვა მუხლით და ჩვენ მოვითხოვთ სასამართლოების ჩატარებას, იმიტომ რომ საფუძველი ნატურალიზაციის გზით მოქალაქეობის არ მოცემის არ არსებობს, მან ქართულიც იცის. 5 წელი ცხოვრობ საქართველოში, ქონებაც აქვს, ისტორია ჩაბარებული აქვს, ქართული ენა ჩაბარებული აქვს, ასე რომ გამოსტები ჩააბარა ბატონო. Ну, როცა ადამიანს ამთავრებს საქართველოში სკოლაში ჩაბარებული გამოსტები გეცვლება, განათლებას და გაქვს ატესტატი, მე გულისხმობ შაშკინის ატესტატს, მე გულისხმობ ძველ ატესტატს, ეს ნიშნავს იმას, რომ ქართული, რუსული და კიდევ რაღაც საგნები იცი. თვითონ ბიძინა ივანიშვილის წერილი პრეზიდენტისადმი ძალიან დადებითად შეფასდა. თუ არ ჩავთვლით, თქვა სახელმწიფო შეფასებას, რომ მას შეეშინა აღარ უნდა არჩევნებში მონაწილეობა დისტანცირებას ცდილობს გუნდისგან, მაგრამ ექსპერტებმა თქვა დადებითად შეაფასეს ეს როგორც სწორი ნაბიჯი თვალსაზრისით, რომ მან წარმოაჩინა, რომ ივანიშვილი ბევრად უფრო პასუხისგებლობით ეპყრობა ქვეყნის კონსტიტუციას, ვიდრე სააკაშვილი. კი ბატონო, გავიგეთ, კარგი სვლა იყო ძალიან, მაგრამ სააკაშვილმა არ შეცვალა გადაწყვეტილება. ხო არ გონიათ, რომ თქვა ივანიშვილის ფრიდან ეხლა არჩევნებში მონაწილეობა თუნდაც იმის ხარჯზე, რაც მას არ მოსწონს, მაინც უფრო სწორი ნაბიჯი იქნებოდა. მე ვერ ვიტყოდი, რომ თქვათ ის განცხადება და ის პოზიცია, რაც ჩვენმა კოალიციის ლიდერმა დაიჭირა, ნიშნავს არჩევნებში არ მონაწილეობას. არა, მე გულისხმობ ოფიციალურ აციაში ჩაწერას. გამოსვლა და თქვა, მე მივწერე ამ კაც წერილი, ვთხოვე, შევთავაზე რაღაც ვარიანტები, იქ იყო საუბარი, რომ კი ბატონო, თქვენ მომეცით გზა, როგორ უნდა მივიღო მოქალაქეობა და მე თანახმაო იმ გზით წავიდე, ხო ესეთი რამეც ეწერა, თუმცა ესეთი რამ არ მოხდა. ანუ ყველანაირად მართალი ხარ, რომ ეხლა მაინც შეიცვალა და რაღაზე უნდა თქვა, უარი, შეიცვალა, მე ვცადე ჩემი. არაფერი არ მომი. კი, გოგი, მაგრამ ნახეთ, თუ ჩვენ მივყვებით იმ ფილოსოფიას, რომ მიზანი ამართლებს საშუალებას და
ვისარგებლეთ ამ კონსტიტუციური უფლებით, გამოდის რომ ჩვენ ზნეობრივი თვალსაზრისით და მორალური ღირებულების თვალსაზრისით არაფრით უკეთესები არ ვართ. ანუ თუ ჩვენ დაუშვებთ გოგ იმას, რომ ჩვენმა კონკურენტმა მიესე დავარქმევდი დე ფაქტო ხელისუფლებას უკვე დღეიდან, თუ ჩვენმა კონკურენტმა ჩვენთვის დაუშვა და ჩვენთვის გააკეთა ამორალური და უსამართო ცვლილებები, უნდა ელოდე და მოელოდე მომავალ პერიოდში რომ უკვე იმისთვისაც მოითხოს, თავისთვისაც მოითხოს ამორალურ და უსამართლო ცვლილებებს. ამიტომაც აი ამ რეალ პოლიტიკაში უზნეობას, როგორც სამართლის წყაროს, უნდა ჩაეკეტოს საფუძველი და ჩვენ უნდა შევეცადოთ, რომ რეალური პოლიტიკა ვაწარმოოთ თავიდან ფორმული დაფუძნებული ზნეობრივი. ანუ გადარჩა ვარიანტი, რომელიც როგორც წერილში ეწერა ბიზნე ივანიშვილი მიმართავს თქვა ხელისუფლებას, რომ მათ მიაწოდონ თავიანთი ვარიანტი, რა გზით შეუძლია მას მიიღოს საქართველოს მოქალაქეობა და უკვე ამ გზით წავიდეს. არა. თუ ეს ვარიანტიც უკვე აღარ განიხილება. ბიძინა ივანიშვილი მზად იყო და თავის განცხადებაში საუბრობდა, რომ ოღონდ არ მოაწერო ამ ქვეყნის პრესტიჟის შემლახავ და ეროვნული სუვერენიტეტისათვის საფრთხის შემცველ კონსტიტუციურ ცვლილებებს და მე მოგმართავ იმ გზით, რა გზით და ჩვენ ამას ითხოვ. და შესაბამისად, რა თქმა უნდა, რახან ამან მაინც მოაწერა ხელი და ეს პირობა დაარღვია, რა თქმა უნდა, ბიძინა ივანიშვილი საზოგადოების წინაშე პირნათელი იქნება, თუ აღარ მიმართავს ამ გზას. აქედან გამომდინარე, მინიმუმ ჩვენ ვაპირებთ 52-ის. თამამდგა რომ ეშმაკსაც კი მიმართავ დაახლოებით ესეთი. კი, თქვა ეს რაღაცა თქო, რომ ამით აგზნობია საზოგადოებას, რომ ის როცა არ დაადგა ამ გზას თავის დროზე, არ დაადგა არა იმიტომ, რომ პატივმოყვარეობა ამოძრავებდა და არი კადრა და არ დაიმცირა თავი დე ფაქტო პრეზიდენტის წინაშე. არამედ დემაგოგია იყო გოგი ნაწარმოები იმასთან დაკავშირებით, რომ ჩვენ შეგვეძლო პირველივე ეტაპზე მიგვემართა ორმაგი მოქალაქეობის მიცემის მოთხოვნა. ჩვენ თუ მივმართავდით პირველივე ეტაპზე ორმაგი მოქალაქეობის მიცემის მოთხოვნა, ეს ნიშნავდა იმას, რომ ჩვენ უარი უნდა გვეთქვა 11 ოქტომბრის ბრძანებულების გასაჩივრებაზე, იმიტომ რომ თუ მიმართავთ ამის თაობაზე 11 ოქტომბრის ბრძანებულებას ვეღარ გაასაჩივრებდი. ამ შემთხვევაში ეკატერინე ხვედელიძეც კარგავდა მოქალაქეობას და ჩვენ ვიყავით ერთი ადამიანი წყალობაზე დამოკიდებული. სტრატეგია იმდენად სწორი აღმოჩნდა, ეხა ბოდიშს ვიხდი, რომ ასე საუბრობ ჩვენი ჯგუფის ნამუშევარზე, რომ 8 თვე ვაძაძგარებთ ამათ და ვერ თვიდან თვემდე შეცდომა შეცდომაზე უმატებენ. იმდენად სწორი სტრატეგია იყო არჩეული და დღესაც შეხშიარიან შესული, რომ ამ კონსტიტუციურ ცვლილებებს ფასი არ აქვს. საზოგადოებასთვის ეს ამორალური და პრესტიჟის შემლახავი ცვლილება. ჩვენ არ ვაპირებთ ამ არაზნეობრივი სამართლით ვისარგებლოთ და ვრჩებით თავდაპირველი მოთხოვნის ერთგულები. ჩაგვიტარეთ სასამართლო და სასამართლომ დაადგინოს, რამდენად კანონიერი იყო ორმაგი მოქალაქეობის ჩამორთმევა, ან რამდენად კანონიერი იყო ნატურალიზაციის ძიება. ზოგადად თვითონ კონსტიტუციაზე მინდა კითხოთ. ბევრი იურისტი ამბობს, რომ ამ კონსტიტუციაში ამ მიღებულ ცვლილებების შემდეგ წარმოიქმნა სერიოზული ხარვეზები. ანუ საუბარია იმაზე, რომ ვთქვათ, ევროკავშირის წევრი ქვეყნის მოქალაქეს აქვს არჩევნებში მონაწილეობის უფლება, მაგრამ თუ ის ამოდროულა საქართველოს მოქალაქეც არის, მაშინ აღარ აქვს, რაც იმას ნიშნავს, რომ საქართველოს მოქალაქეობა აკნინებს რაღაც უფლებებს. თუ არის შეიძლება ესეთი, კიდე არის იქ რაღაც ხარვეზები საუბარი, თუ შეიძლება ეს ხარვეზები გახდეს საფუძველი, თქვა, საკონსტიტუციო სასამართლოში მიმართვისა და ამ კონსტიტუციის გადახედვის. თუ ესე მარტივად ეს არის. კი, ცვლილებები თავისი არსით კონსტიტუციის პრინციპებს ეწინააღმდეგება, უბრალოდ ნახეთ როგორ არის საკონსტიტუციო სამართლომ დაამკვიდრა ასეთი პრაქტიკა, რომ თუ კონსტიტუციაში წერია რაღაცა ნორმა, ის ნორმა უკვე ითვლება კონსტიტუციურად. თუმცა კონსტიტუციაში ჩვენ ფიქრობთ, რომ ზოგადი დებულებები და ადამიანის უფლებების თავთან ნებისმიერი წინააღმდეგობაში მოსული ნორმა უნდა ჩაითვალოს არაკონსტიტუციურად. ამიტომაც ჩაგიწერენ კონსტიტუციას რაღაც ნორმას და საკონსტიტუციო სამართლო გეოვნება, რომ ეს უკვე კონსტიტუციურია, რახან კონსტიტუციაში წერია. ამიტომაც ვამბობთ ჩვენ, რომ კანონის უზენაესობა კი არ არის თანამედროვე საქართველოს ჭეშმარიტი მიზანი. თანამედროვე საქართველოს ჭეშმარიტი მიზანია სამართლიანი სამართლის უზენაესობა, რომელიც მოიცავს მათ შორის კანონის უზენაესობას. თავისთავად ცხადია, კანონი უნდა იყოს სამართლიანი წინააღმდეგ შემთხვევაში, აზრი არა. ერთი კითხვა მოკიდა ესეთი. თვითონ ეს ცვლილება, ხო არ გამოხوار ფიქრობთ, რომ გამოიწევს იმას, რომ ხელისუფლება შეძლებს გარკვეული ხმების მობილიზებას, იმიტომ რომ არავინ არ იცის ახლა ვინ ცხოვრობს ბოლო 5 წლის განმავლობაში საქართველოში. ეს იცის მხოლოდ ხელისუფლება, მხოლოდ მას მიუწვდება ესეთი ტიპის ინფორმაციაზე ხელი. მე და თქვენ ვერ შევამოწმოთ, თუ თქვათ ვინმე იწვის, რომ დიახ, მე დავიბადე საქართველოში, ახლა ვარ საფრანგეთის მოქალაქე, მაგრამ 5 წელი ცხოვრობ საქართველოში. ანუ ჩვენ ძალიან გაგვიჭირდება ამის გარკვევა, ნამდვილად ცხოვრობ საქართველოში ეს ადამიანი 5 წელი თუ არ ცხოვრობს. ხო, ძალიან ბევრი ადამიანს უნდა კითხოთ მაშინ, ნამდვილად იციან თუ არა ამ ადამიანის ბოლო 5 წლის ისტორია.
Хоар пикроб, трое шекмунис, каркол, проблемы, и все хметан так ошире. Сакартол, залиан, беври, мухалаке, схода сколько хмес мухалаке, хасаз оргарит схоробс, то сейчас аз лохе, и сплевом, а тихме бегам муикенос. Такой гадах, это такой гоги сарчану технологии. Мачуат, рогор шейлеба гамуикенос, хелис пувам, борот атецулебеби, роцат квад информации, схаробзе, мату про мюцтебат хели, видре, тавар, политикур залаз, хо, бедрес, укой конкурент залаз, хелис плевос, захи, холом тавар залаз, коалиция с картой лоцневас. Чуен вицхепт, им кураши, тотхмет и атасикаций с момзадебас, ромель тотхмет и атасикаций, чайб меба, кардакар, программаши, и мисатвис, ром, элес, монацеми, сакартело шигнит, ту сакартело сгарет, тхореби пиревис, тау базе, мовидиот. Система зален мартивия, мисп ход, ар детал с гавам жгауне, брат, пенга интересет, Раткмундам соплиос да гайрос цевро орас вормоздат квеканаши адамьянебис моземна гагвитур гагвиртулдеба. Тумца вич 25 квеканас да зиртат чвени мосхалат. Ну, самар, амшетроши саубари ари Еврокавширис цер квеканебзе, ромлебис арц исе бевриа. Да Еврокавширис цер квеканебс 27 арис. Акедан гамдинари, ис чвени 14000 каци кардакар программис мешеобит даадгенс мис сакши. Мисли шедегат ту садарис эспироне бывает. Засоле, то плюс сами са чон зален актирует, кав чартоли да, киде упро вапирует кава актирует, картоли диаспора вида. Сатвистому еби, ромец асеве дартуне булювар даго хмаре виан имаше. Ром принципи чеми хма чемия датсоле ико. Сам чон вапирует чаватарот социалур кампане чеми хма чемия интеро. Эсадамине бит тут асолиариан. Сакартулдан асолиариан духчерит хоре бит. Гамо тарау сарак. Суплево мат цартуан хма да миси хма гамо икенунак. Ромелиме политикори зари. Боло китва исе таубун да бисер конституцијата се лебе, само што не тргаше. Цнобили ја ром, ти тоа не се лебе би, таа да пиролат, десет кад хели суплебам, тај цвам лебе би саубари, мисгам ром, и осаер таа шојшто зецола, рада би дине ја нишул зарез лево, да сашо лева, арчанеши ми е го монат лево. Аха хели суплеба за окс формал дури баинц, сабаби но тргаш, чиен ама да ми е, ми вецит. Уплеба монат лево ми го сарчанеши, маграм аз арунда. А ја рикај не, специјалот ми стуси ми го бот сулебе. Јагор го ниет, ама што не тргаше, тргаш. Сајтот што ја таа не ми го бруби со реакција рогорија. Верда ке таа хмавој тим тип е што пасе бизгака теба што сајтот што таа не ми го бруби се мотхона и кој амкој институт се лебе бизгака теба. Ара кој институт се лебе бизгака теба ара. Бидејќи не е нешто што е арчевно е што чартва е упле биз мицема и коматим. Ти е сајтот што таа не ми го бруба и тхода и се рогор сакарте ос мокала ке би само за 10% земете и тхос ро ама да ми е смиете се рогор сисхрида хорцида дабаде би сакарте ос мокала кес арчевно е што на целе бизмиге би суплева. Реакција рад смокува натурализација згид потхона за укано дуарист кмас, а мис реакција кој е зуазрот сулебе би конституцијаш. Ано, ес хели сулебам мој пира тави си асти, гадмо са хедина, сасацило дгомару ба шајкена тави, маги тумац вам уве стратегија, имденат карги да стори агмустеро, мер мешуте твија асти, сасацило дгомару ба ше часул да вергамо ди са јам дгомару ба, имтеро, кола сула арис ми стус зијанис момтан, кола типи сула, имтеро, ерц пас гаакетепс, ес стереотипи, миша мага Енгрева, ми урсвас гаакетепс, усамартло канонес и бадево да, амшем тхуваш, кој кој ми шинта за гарта, тациниен елементар од сакартовс парламент, да зален суди, ами тумаз вамо митро, престиж га уптхиле дара, чуенс политикур интересес, бидина Јованишул цердаро, арчеми да арчени политикур интересе, има земнишно ваниара, се дрек кој ми спрестижи да автордете. А серо, сарта шор со таа наме горобас, ми мртебаши, чуен го ако целен мртеви аргументиро, чуен затви кавит, Матиес, Уазрот, инде дебатски Какво е тоа лице не би е тоа армуатер дене. Хрез мајнт муатерес хели амас. А каде го гам дене чуен гуакс. Ормус да ме ормус. Мокрит во инче воли уплеба. А се ори векзит. Натурализација зе тазе. Мокала ке обис. Орма ги мокала ке обис. Чам орте ме визит. Гуак каса чиру е бул да витхот са самарто че таре. Сален диди ма лоба. Юристи. Картоли оцне бис. Орма ген ли Закарија хусна шули. Ко чуен исто мари. Матрица ки практикула да суле буле традиционално чека се немтру не бисме ри моса зреба да идеја ше ги злет многу од електрон поста за ромлис ми се морста сам тут тепши екран за хедот ше апта витер тоа е схвал сустатат за мецкрежа матрица ши нахомдис.